აი ამიტომ არის საჭირო ქრისტიანობის განმტკიცება. სამღვდელო მე მღვდელი ვამბობ ამას, სამღვდელოების განწყვეტა უღირსი მღვდლებისაგან. მე შემიძლია კონკრეტული მაგალითებიც ჩამოგითვალოთ. აი მაგალითად ინკოგნიტოდ ვამბობ, რა თქმა უნდა, პიროვნების შეურაცხყოფას დამცირ გაკითხვას არ ვაპირებ. უჩივია მღვდელს, რომელიც დაკავებული იყო კორპუსების აშენებით. 3 კორპუსი მეტნაკლებად დააშენა, თითქმის ვერაფერი ვერ დაასრულა. და ახლა რამდენიმე თვეა გაქცეულია უცხოეთში ამის გამო. რა მღვდლის საქმეა კორპუსების შენება და ბიზნესი, გეკითხებით თქვენ. ასეთი მღვდელი ვერ დამწყსის ქრისტეს ერს. ვერაფერს ვერ მისცემს. შეიძლება დააბრკოლოს და დაბრკოლებულიც არიან და ეხლა აპირებენ ჩილეს საპატრიარქოში. ის ხალხი, რომელმაც ფული დახარჯა და ვერ მიიღეს ბინები. ზოგი ბინამ ორჯერ არის გაკიდული. რა უნდა ამ ადამიანს სამღვდელოებაში? იცით რა მამა ვარ უნდა განიკითხოთ და რატომ? ჩემმა უფალმა და თქვენმა უფალმა როცა შევიდა ტაძარში გააკეთა შოლტის მაგვარი რამ და სყიდველ გამსყიდველები მოვაჭრეები ეკლესიაში ყველანი გაყარა გარეთ. და მამათა განმარტებით ეს მოხდა არა მარტო ისტორიულად, ეს არის წინასახე ქრისტეს დიდებით დაბრუნების, ანუ როგორც პეტრე მოციქული თავის ეპისტოლეში ამბობს, ჩვენი სამღვდელოების განკითხვით დაიწყება საყოველთაო განკითხვა. რატომ? ვისაც მეტი მისცა, მას მეტიც მოეკითხება. ხელმწიფება და მადლი რომ მოხდა, იფქლი როგორც იგავში ამბობს და თავის დროზე უნდა დაურიგო ეს იფქლი, ფქვილს ნიშნავს, ველქართულად, ანუ პურს. რატომ არ აკეთებდი ამას? შენ როცა უნდა გესაზრდოებინა სახარების სიტყვით და საიდუმლოებით, შენ დაკავებული იყო ფულის კეთებით, ბიზნესით. არიან მღვდლები, ესე იგი, ვალუტის გადასახურდაველი ჩიხურიათ. რა თუნდა? და ვიცი რომ იყო მღვდელი, რომელიც ტოტალიზატორი ჰქონდა. რა უნდა თანხავს ეკლესიაში? დავით აღმაშენებელი, იმით არის კიდევ აღმაშენებელი და დიდი ჩვენი მირონცხელური სახელოვანი მეფე, რომ მან დაიწყო ეკლესიის განწმენდით, სამღვდელოების. ეკლესია თავისთავად, როგორც ქრისტეს წმინდა სხეული, როგორც პავლე მოციქული ვასწავლის, არის წმინდა, მაგრამ სამღვდელოება არის განსაწმენდი. უნდა აღდგეს საეკლესიო სასამართლო. ზვიად გამსახურდია დევნისა და გაძევების ერთ-ერთი მიზეზი იყო რომ ის რომ ჩვენ მეგობრები ვიყავით და დავჭით ასეთებად, იყო ის რომ მას იგი მორიდებით ითხოვდა რომ აღდგარიყო ეკლესიაში საეკლესიო სასამართლო. ჩვენ მასთან ერთ-ერთი ბოლო საუბარი ჰქონდა რომ მირონცხებული მეფობა უნდა აღდგეს საქართველოში და საჭიროა საფუძვლები მოამზადოს. ნეულებამ და ჭირმა უკვე ეკლესიაში შემოაქცია. ის დროს დადგება, დაიმახსოვრე ველიდეურები. როცა ახალი რუის ურბნის სისტემა გაემართება და პირველ ეკლესიის გამათრახებით და უღირსთა განკვეთით დაიწყება ეკრება. სანამ ეს არ მოხდება, არაფერი არ იშლება. რატომ? დიდი შულის კანონით პასუხობს სამღვდელოება ეკლესიის ძალა. ეკლესია ძალა საიდან იქნება თუ სამღვდელოება დაცემული იქნება, ზედაცემული. თუმცა ეს ყველაზე არ იცის რა თქმა უნდა, მაგრამ ერთმა ტალახიანმა ხორმა სხვა დანარჩენის გასვარა ხომ გაგიგია? ხალხში რომ მეჭუშება უკვე ყველას მამა არჩევსაც გიორგისა პეტრეს ივანეს ყველას ეჭის თვალი დაუწევს ყურება. მასაც ხომ არ აქვს გავს ცოდვები. და ის დროს მოდის როგორც ხედავთ რომ არათუ გარეთ აღიარებენ ერთსქესიან ქორწინებებს და ამ გადახრებს, ამ სოდომიტობას, არამედ ეკლესიაში დაიწყება უკვე დაუფარავად სოდომიტების კურთხევა მგლება და ეპისკოპოსება. რა დაგიკვირდა? უცხოეთში უკვე ხდება, ოფიციალურად ხდება. კათოლიკურ ანგლიკანურ ეკლესიებში ის დადგება აქ. საზეგელი მოხების და ვიკითხეთ რომ გვერდსაულის დახმარებელ ეკლესიას. ამ ღმერთმა ეს დაუშვა. რატომ დაუშვა ჩვენს თავს? გიპასუხოთ, მე მგონი არ არის საჭირო. თითოეულმა საკუთარ ჩაიხედოს, გადახედოს, რას ჩადიან ქართველები დღეს იქ უნგარეთ და გააკეთოს სამართლიანი და წარედასხმები. სამართლიანად ნიშებით მეტის ღირსები ვართ საქართველოში. და თუ ასე გაგრძელდება, იცოდეთ რომ აი მე მახსოვს, აც გარდაცვლილია ახლა ხაც გარდაიცვალა პოეტი იზა ოჯონიკიძე, როცა ეროვნული მოძრაობა დაიწყო და ერთ-ერთ მიტინგზე ისიც გამოვიდა, მიკროფონის დაავადება გვაქვს ქართველებს. ყველანი გამოდიან ლაპარაკობენ, კაციშვილი არაფრის გამკეთებელი არა. ყველა ხალხისთვის, ხალხის სახელით ლაპარაკობს ანტიხალხურია, ყოველია თავის გამოვლენებაში, პირად ცხოვრებაში თუ საზოგადო პოლიტიკურ მოღვაწეობაში. და მან მოიგონა გალაქტიონი, სხვადასხვა მის თავოსტობით ლეონის მუზეუმის დირექტორი იყო, გამოიცა ჩინებული რაღაც გამოცემა გაკეთა, ოსაკუთომეული გალაქტიონ ტაბიცის მემკვიდრეობისა. და ეს პოეტი ამბობდა, დავდგეთ იქ სადაც ქარიშხალია. იცით უფალმა, ერთ პატარა ბავშვს გამოცხადებით რა უთხრა? ილია მართალია რომ გამოუცხადა. ეს თქვენ იცნობ, გამიწვნე ეს გამოცხადება თქვენთვის. ამბობთ და არ კიდგებითო. თუ ასე გაგრძელდა და ცილის-გუდა ქართველმა თვალები არ გამოიფშვლით, ამბობს ილია მართალი გამოცხადებით. იცოდეთ რომ აფხაზეთის და სამაშობლოს შემდეგ ეს ქარიშხალი
თქვენ კი ამბობ დავდგეთ ქარიშხალთან და არ დგეხართ სინამდვილეში დაიქროლებს ქვემო ქართლშიც დაიქროლებს აჭარაშიც და საქართველოში არ დარჩება არც ერთი კუთხე არც ბარი და არც და სადაც ეს ქარიშხალი არ იქნება ქართველები პირქვეთ დამხობ მე ქართველი გეუბნებით აქ არაქართველებისგან მათ შორის ისინი ვაცენ სომხები წოსები არა ესენი მართლმადიდებლები არიან ბოროტების იმ სულისკვეთებას და მსოფლმხედველობას ბუნებრივი არ იზიარებენ საერთოდ დაბალი ადამიანისა თუ ერის ნიშანია გაჭირვებულს რომ ფეხი დაადგას კიდევ ეს გაჭირვებული დღეს საქართველოს და ქართველი ხალხი არის მაგრამ ესეც ღვთის ნიშნებით მოხდება ქართული სული რომელიც მებრძოლი იყო და მებრძოლი სარწმუნოებისა და მამულისათვის დღეს აღარ აქვს ქართველს და რიღაცთვის შეიცალოს მოდით მაშინ ჩვენს ფარისეველი იუდეველები ვით მოვყვეთ რომ ისინი აბრაამის თავმოყრები იყვნენ თავი მოხონდა ჩვენ თავი მოხონდეს იმიტომ რომ ღვთისმშობლის წილხვედრი ხარ და იცით უფალმა რა გითხრათ იმავე ბავშვთან გამოცხადებაში ორმაგად დაღჟითო თქვენ თუ არ გაამართლეთ ის მისია რაც ღვთისაგან ღვთისმშობლის ლოცვითა და შუამდგომლობით მომეცა როგორც ქრისტიანებს და როგორც ღვთისმშობლის შვილობილებს ვისაც მეტი მიეცა მეტიც მოეკითხება